გასულ კვირაში ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი მუცლოდ 11%-ზე დარჩა. Galt&Taggart-თან ერთად ვაგრძელებთ საქმიან დილას ეთერს. ლაშა ქავთარაძე, Galt&Taggart-ის ეკონომისტი შემოგვერდა პირდაპირ ეთერში და ამ გადაწყვეტილების ფონზე საბანკო სექტორის შედეგებზე ვისაუბრებთ. ლაშა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დაკრეტების ტემპის შენელებაზე გვაქვს მონაცემები, თუმცა წლის ბოლოსთვის მომგებიანობას მაინც ცუც არ ველოდებით. ბანკის გადაწყვეტილების ფონზე როგორი გვაქვს დღეს მდგომარეობა და რა იქნება შემდეგ თვეებში, როგორი არის გალტის პროგნოზი? Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ახლა საბანკო დაკრედიტება სესხების ზრდის ტემპი შენელდა. სექტემბერში წლიურად იყო 13.7%-იანი ზრდა, ეს არის გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით, ხოლო კურსის ეფექტის გარეშე ჩათვლით ეს შენელები კიდევ უფრო საგრძნობი არის, 4.7% იყო მხოლოდ ზრდა. Ну ახლა რა მოქმედებს საბანკო დაკრედიტების შენელებაზე? ერთი ის, რომ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა გვაქვს უკვე, გარდა იმისა, რომ თვითონ რეფინანსირების განაკვეთი არის 11%, ასევე გარკვეული ასე ვთქვათ შეზღუდვები არის მაკროპრუდენციული ღონისძიებებით და ესეც კიდევ მოქმედებს ამ სესხების გარკვეულ სეგმენტზე. თუმცა ასევე აღსანიშნავია, რომ მოხდა მსხვილი ჩაფარვები, ანუ იმ ვალდებულებების კორპორატიული სეგმენტიდან და ეს იყო უფრო ძირითადი მიზეზი, რითაც ჩვენ ვაკვირდებით ამ სესხების შენელებას უკვე აგვისტოდან მოყოლებული. Ну, ფაქტი არის, ეროვნულმა ბანკმა ახლა უცვლელი დატოვა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი და ეს ამ ფონზე მიზანშეწონილი არის, იმიტომ რომ გამკაცრებული პოლიტიკა უკვე მოქმედებს, ასე ვთქვათ, საბანკო დაკრედიტების კუთხით, რომელიც თავის მხრივ მოქმედებს ფასების დონეზე და თუ მანამდე ვთქვათ, ერთ-ერთი კონტრიბუტორი იყო ვთქვათ საბანკო დაკრედიტება, ახლა შენელებული არის უკვე მისი გავლენა ფასების დონეზე. Ჩვენი მოლოდინიც იყო, რომ იგივე დარჩებოდა და ასევე დარჩება ეს წლის ბოლომდე, ანუ დეკემბერში ერთის ხდომა არის დარჩენილი და ფიქრობთ, რომ აქაც არ შეიცვლება. Ну, ზრდის მიმართულებით საერთოდ არ ფიქრობთ. Იმ შემთხვევაში, თუ რაღაც რისკები იქნება რეალიზებული, ეს იქნება ერთ-ერთი მიზეზი, რითაც შეიძლება ეროვნულმა ბანკმა გადახედოს ზრდის მიმართულებით მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს. რაც შეეხება მომავალ წელს, აქ ჩვენ ფიქრობთ, რომ ეროვნულ ბანკს საშუალება ექნება ინფლაციის შემცირებასთან ერთად შეარბილოს მონეტარული პოლიტიკა დაახლოებით 2%-ით და ჩვენი ვარაუდი არის, რომ მაღალი იქნება ალბათობა იმისა, რომ ეს დაიწყოს უკვე პირველი კვარტლის ბოლოდან. პირველი კვარტლის ბოლოდან. დაკრეტების ტემპის ამ მოცემულობის ფონზე ხედავთ, რომ უძრავ ქონებაზე მოთხოვნა არის ისევ საკმაოდ მაღალი და აქ საინტერესო არის, რა წილი უკავია მიგრანტების მხრიდან მოთხოვნას, იმიტომ რომ საქსატის მონაცემები ვნახეთ დედაქალაქთან მიმართებით ინდექსი როგორ გამოიყურებოდა. ერთი არის ის, რაც დაკრეტებმა თქვა წინა პერიოდის შეჯამება, მაგრამ იმდინარესაც უყურებთ, რომ არ არის ეს ტემპი განსაკუთრებულად შემცირებული, ან რაღაცა მოთხოვნის გაქრობასთან ამდლად არა გვაქვს საქმე. რა განაპირობებს ლაშა მოთხოვნის ასეთ მასშტაბს? არის თუ არა უდიდესი გავლენა ამ შემთხვევაში მიგრანტებზე და ადგილობრივი ბაზრის განწყობების თქვათ ნაწილში რა შეიძლება რომ ამ სტატისტიკიდან თქვათ? Ну, ჩვენ როდესაც ქონდა მიგრანტების პირველი ტალღა, მაშინ გამოიკვეთა უპირველეს ყოვლისა გავლენა იყო ქირის ფასებზე და ქირა დაახლოებით 70%-ით იყო უცხო ვალუტაში გაზრდილი. ეს რა თქმა უნდა მოთხოვნა განაპირობებდა და ისიც ვთქვა, რომ წინა ბაზა პანდემიდან გამომდინარე საკმაოდ დაბალი იყო და 70%-იანი ზრდა 2019-ის თქვა შედეგთან შედარებით 70%-იანი არის. ხო, 70%-ი არა, მაგრამ საკმაოდ მაღალი არის და ფიქრობთ, რომ როდესაც ასე ვთქვა ქირის ფასი იზრდება, ეს გარკვეულწილად უბიძგებს თვითონ ბინის ფასის საცხოვრებელი ფასების ზრდასაც და საქსტატის მონაცემებით, რომელიც მხოლოდ თბილისის მასშტაბით აკვირდება ახალაშენებულ ასე ვთქვათ ბინებს, ბინი და ორი სეგმენტი არის, ერთი მრავალსართულიანი სახლის და ერთი კერძო სახლების ფასები არის. პირველ შემთხვევაში ზრდა გვაქვს მესამე კვარტალში 10.7% არის წლიური ზრდა, მაშინ როცა წინა კვარტალში იყო 4.5%, ხოლო თვითონ აი კერძო სახლები 10%-ით არის ფასები, 10%-ით არის გაზრდილი. Ну, წინა კვარტალში
კლება იყო და ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ ეს ზრდა არის, თუმცა თუ შევადარებთ ჩვენ არამარტო 2021 წელს, არამედ 2020 წელს, 2020 წელს ცოტათი შემცირება იყო ამ სამივე ამ ორივე სეგმენტში, ფასები დაახლოებით 18% არის შეწონილი გაზრდილი. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ასე ვთქვათ საერთო კალათებს ვაუბრობ. საერთო იმაზე, კი, ანუ კი მრავალსართულიანი ბინები და კერძო სახლების შეწოდილი ფასი დაახლოებით 18% არის გაზრდილი 2020 წლის საშუალოს თუ შევადარებთ. მიმდინარე წელს, როდესაც ვაკვირდებით ეს კვარტალიდან კვარტალიდან ზრდა შესამჩნევი არის და ამ კუთხით ასე ვთქვათ, მიმდინარე არ არსებობს ასე ვთქვათ, რაიმე გადახურების ნიშნები ამ მიმართულებით, თუმცა შესაძლოა იყოს რაღაც, რომელსაც ჩვენ ვერ ხედავთ და თუ ესეთი ტრენდი ექნება, გაგრძელება ექნება და ისიც არ არის გამორიცხული, რომ ეს მიგრანტების ტალღა კიდევ გაგრძელდეს, ხო? არ არის, ეს ერთ-ერთი შეიძლება ამ მიმართულებით აი ამ სექტორისთვის იყოს გარკვეული წილად რისკი, ხო? მაშინ შეიძლება რაღაც საფრთხილო ზომების მიღება იყოს საჭირო. რა შეეხება თვითონ ჩაშლას თუ შევხედავთ, ხო? მაგალითად რაიონების მიხედვით ყველაზე მაღალი ზრდა იყო დაფიქსირებული მთაწმინდის რაიონში, ვაკეში არის დაფიქსირებული ყველაზე მაღალი ზრდა. დაახლოებით აი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მთაწმინდაზე ფასები 840 ლარით არის მომატებული უკვე წლიურად, 500 ლარამდე ვაკეში არის გაზრდილი. დაახლოებით 150-ის ფარგლებში საბურთალოზე, არა, ბინის ფასების, ბინის ფასი 1 კვადრატულის, ეს არის მედიანური ღირებულება. ანუ 1 კვადრატულის მედიანური ღირებულება, ნუ ამ სეგმენტში არის. ხო, ახლა ამას, რომ წინა სტატისტიკებში ჩვენ ყოველთვის მოთხოვნას ვხედავდით უფრო საშუალო და მცირე ბიუჯეტიან ბინებზე ახლა დაშენებულებთან მიმართებით და შედარებით, თქვათ, ნაკლები იყო მოთხოვნის ზრდა უფრო ძვირადღირებულ უბნებში, ანუ ძვირადღირებული ქონება სადაც იყო. აი ამ ნაწილშიც მიგრანტები შეიძლება ჩაითვალოს მთავარ განმაპირობებლად მოთხოვნისა, რომელმაც გაზარდა ფასები? სავარაუდოდ ეგ უნდა დაუშვათ. ამის დეტალური შესწავლა ჯერჯერობით არ არის მთლად ასე ვთქვათ კარგად განხილული, თუ საით რომელ უბანზე არის მოთხოვნა ან ასე ვთქვათ შესაძლოა აქ მაგალითად მიგრანტები უშუალოდ არ ყიდულობენ ბინას, მაგრამ უშუალოდ ქირით მიდიან, ხო, ქირის აღებას სურთ აი ამ ლოკაციებზე და შესაბამისად ასე ვთქვათ ვინც გამქირავებელი არის, რომ იწოდება იყოს, შესაძლოა იმათ მხრიდან იყოს ასე ვთქვათ გაზრდილი მოთხოვნა და ეს განაპირობებდეს ფასების ასეთ ზრდას. თუმცა თუ ჩვენ ეს საბანკო სექტორის კუთხით შევხედავთ იპოთეკურ სესხების ნაწილს, აქ სტაბილურობა გვაქვს, პირიქით შენელება, მცირედი შენელება იყო სექტემბერში, ანუ ამ კუთხით სარისკო საბანკო სექტორის ჩრდილიდან არ შეიძლება განვიხილოთ. შესაძლოა გარკვეული ასე ვთქვათ ნაწილი, ანუ წახალისება, რომელსაც ჩვენ ვერ ხედავთ კარგად, ეს იყოს მაგალითად შიდა განვადებები, რომელსაც თვითონ კომპანიების თავაზობენ. გადახურება ახსენეთ, ეს ხოთშორის ეს ნაწილი ეროვნული ბანკის პრეზიდენტისგანაც იყო დოკუმენტარებული, როცა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შედეგებზე საუბრობდა, თუმცა რისკები ესე კონკრეტულად მიხოთს, რომ მათი არსებობა დაუშვა, არ დაუსახელებია რა შეიძლება ელოდოს, ვთქვათ, ეკონომიკა. თქვენ ხედავთ თუ არა ამ რისკებს, სად ხედავთ? ამაზე გვისაუბრია კიდეც რამდენიმე თვის წინ ეთერებში და დღეს აი თუ უძრავ ქონებასთან დაკავშირებით დაშვებას ვაკეთებთ სხვა დანარჩენ ნაწილში, ზოგადად ეკონომიკის და მოთხოვნის ვთქვათ ნაწილში, იგივე გაზრდილი მოთხოვნა გამოდინარე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვთქვათ ტურისტი ყავდა ქვეყანას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი რა შეიძლება პროგნოზში გაკეთდეს, რომ განვიხილოთ რეალურია თუ არა ეკონომიკის გადახურების რისკები? ზოგადად, როდესაც ანუ საჯაროდ არის საუბარი, რომ ეკონომიკა გადახურებული არის, ღიმილს გურის ხოლმე ბევრსო, ის გადახურება, რა გადახურება, ჯერ სად ვარ ჩვენ და წინ ბევრი გვაქვს და თუ მაღალი არის ეკონომიკური ზრდა, ეს არ უნდა მივიჩნიოთ რაიმე საგანგაშოდ, მაგრამ ეკონომიკაში არის ესეთი რაღაც ნიშნები, რომელთაც ვაფასებთ, რომელიც შეიძლება გარკვეული სხვა რისკის რეალიზების შემთხვევაში ეს იყოს პრობლემა მერე და ამან გამოიწვიოს მერე სამუშაო ადგილების დაკარგვა და ასე შემდეგ, თუ მოხდება ყველაფრის ამ რისკების რეალიზება. ეხლა რა ეროვნული ბანკი რასაც უყურებს და აფასებს და ამბობს, რომ ეკონომიკას გადახურების ფაზაში იმყოფება, ეს არის
ფაქტიური ეკონომიკური ზრდა თუ როგორ არის გადახრილი პოტენციური დონისაკენ. პოტენციურ დონეში, ანუ ის სამუშაო ძალა რაც არის, კაპიტალი რაც არის და ტექნოლოგიები, ამასთან შედარებით არის. ვიცით რომ 10.2%-იანი ზრდა გვაქვს 9 თვეში, ჩვენი პოტენციური დონე დაახლოებით 5%-ის ფარგლებში არის და აი ეს გადახრა უკვე საფუძველს აძლევს იმას, რომ თქვათ რომ გარკვეული ნიშნები აქვს. თუმცა აქ ახლა არის შემდგომ წელს ჩვენ როდესაც და თუ შევხედავთ მაგალითად იგი ეროვნული ბანკის საერთაშორისო სავალუტო ფონდის მთავრობის ასევე ჩვენი და სხვების პროგნოზებს, ხო, ეკონომიკური ზრდა ასე ვთქვათ 5%-ისგან ქვემოთ ჩამოდის, 4-დან 5-ის ფარგლებში არის ზოგადად და ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად ის უბრუნდება თავის დონეს. მაგრამ თუ ჩვენ გვექნა მაგალითად მესამე ტალღა მიგრანტების, რომელიც კიდევ აქსელერაციას გაუკეთებს მოთხოვნას და ანუ ის მიგრანტები რაც ყავს ისინი გააგრძელებენ გარკვეულ ტიპის ხარჯებს, ისე კლავ ზეწოლა იქნება მოხმარებაზე, კლავ შეიძლება იყოს გადახრილი ასე ვთქვათ ფაქტიური ეკონომიკური ზრდა პოტენციური დონისაგან და ეს გამოიწვევს დამატებით ზეწოლას ფასების დონეზე და კიდევ უფრო მეტად ოპტიმიストური შეიძლება იყვნენ ადამიანები იგივე უძრავი ქონების ბაზარზე, ფასებმა კიდევ უფრო გააგრძელოს ზრდის ტემპი ბინებზე, ასევე კი რაც შეიძლება არ შენელდეს და ეხლა რაც გვაქვს ფასები 70%-იანი ზრდა, ეს არ არის სტაბილური, ხო, ეს ზრდა როგორ შეიძლება ესეთი ზრდის ტემპი იყოს ერთ წელიწადში. გარკვეულწილად ეს გარკვეულ საფრთხეებს ქმნის, რომ ამის შემდგომ ასე ვთქვათ ის ოპტიმიستی დაგროვებული ის ბუშტივით მოხდეს როგორც უძრავ ქონებაში, ისე სხვა მხრივ ფასების დონე გაიზარდოს საერთო დონე და ეროვნულ ბანკს კიდევ უფრო მოუხდეს გამკაცრება და ამის შემდგომ რას მივიღებთ? მივიღებთ იმას, რომ ამ რისკების რეალიზების შემდგომ გვექნება უფრო მაღალი ვარდნა ეკონომიკური ზრდის. მადლობა ლაშა, მადლობა დიდი. ლაშა ქავთარაძეს Galt&Taggart-ის ეკონომისტს მადლობა მას ტრადიციული მიმოხილვისთვის.